Ну, ყველა პედაგოგი, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ ჩვენი სასწავლო პროცესი იყოს ხალისიანი და საინტერესო ბავშვებისთვის. ამიტომ ალბათ გვეხმარება კომპლექსური დავალებები. მე კომპლექსური დავალება გადავწყვიტე ჩამეტარებინა მეექვსე კლასში. სულ კლასში არის 10 მოსწავლე. ზოგადად კლასი ითვლება საშუალოზე მაღალი მოსწრების კლასად. მეორე უცხო ენა, კერძოდ რუსული ენა ჩვენ დავიწყეთ ხალისიანად, თუმცა ჰქონდა სირთულეები, როგორც ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, ჩვენს პირველი წელი ვისწავლეთ ონლაინ რეჟიმში. ჩემი მიზანი იყო მოსწავლეებისთვის მესწავლა ძირითადად წერა, კითხვა და ელემენტარული ლექსიკური გრამატიკული ერთეულები. Და ვფიქრობ, რომ ეს მიზანი მეხუთე კლასში იყო მიღწეული. რადგან პირველი კომპლექსური დავალება მოსწავლეებმა დამაკმაყოფილებლად შეასრულეს, მათ თვითონვე გამოთქვეს სურვილი კიდე ჩაგვეტარებინა მსგავსი დავალებები, რადგან აღმოჩნდა, რომ ბავშვები ასეთი შესრულებული სამუშაოთი უფრო მეტი ეცოდნენ და გამოცდილება მიიღეს. ჩემი კომპლექსური დავალების გრძელვადიანი მიზანი იყო შემოქმედებითობის ანალიზის, სინთეზის, გაგების, გააზრების, შეფასების და პრეზენტაციის უნარების ჩამოყალიბება. მიგესმით, რატომაც არ გადავიდა. იხმა ისმის, მაგრამ სლაიდები არ იცვლება. აი ხა იხედავს ახალს. სლაიდები გადაიყვანეთ. კი, მაგრამ რატომ გადავიდა? ხოლო კომპლექსური დავალების სამიზნეცნება სამეტყველო ქმედება მქონდა, ქვეცნებები, კითხვა, გაგება და ლაპარაკი. კომპლექსური დავალების თემა და მიზანი გავაცანი სლაიდის მეშვეობით, დავურიგე მოსწავლეებს ბარათები და ერთი მაგალითი ბარათის გავაკარით კლასის კედელზე და გავაცანი მოსწავლეებს კომპლექსური დავალების პირობა, შექმენი სლაიდები თემაზე ჩემი საყვარელი წელიწადის დრო და გააკეთე ზეპირი პრეზენტაცია. წარმოაჩინე წელიწადის დროებთან დაკავშირებული ლექსიკისა და გრამატიკული საშუალებების ცოდნა, გააკეთე სლაიდების ზეპირი პრეზენტაცია, დაიცავი სათანადო გამოთქმა და მახვილები. ამისათვის გამოიყენე საჭირო ლექსიკური ერთეულებები და გრამატიკული მასალა. ნაშრომში ხაზგასმით წარმოაჩინე, რა არის პრეზენტაციის მთავარი მახასიათებლები, თემა, მიზანი, რამდენად შეესაბამება პრეზენტაციის მიზანსა და საკომუნიკაციო სიტუაციის შენს მიერ გამოყენებული გამონათქვამები, სიტყვები და გრამატიკული ფორმები. შუალედური და გრძელვადიანი მიზნების მისაღწევად ყოველ გაკვეთილზე ვატარებდი სხვადასხვა აქტივობას. მოსწავლეები უსმენდნენ ტექსტებს სეზონებთან დაკავშირებით, კითხულობდნენ მოსმენილიდან და წაკითხულიდან, ასრულებდნენ ლექსიკურ გრამატიკულ დავალებებს, როგორც სახელმძღვანელოდან, ასევე სხვა დამატებითი რესურსებიდან და მასალებიდან. მოსწავლეები მუშაობდნენ ინდივიდუალურად, წყვილებში და ჯგუფებში. მოსწავლეების მოტივაციის ამაღლების მიზნით მოვასმენინე ანტონიო ვივალდის წელიწადის დროების მონაკვეთები, რის შემდეგაც გაიმართა კლასში კითხვა-პასუხის რეჟიმი. როგორ ფიქრობ, დრობელი ბუნებრივი მოვლენები გამოხატა ვივალდიმ თავის კომპოზიციაში, რომელი მონაკვეთი რომელ წელიწადის დროს შეესაბამება? რა თქმა უნდა, ზოგ მოსწავლეს მიიღეთ საშუალება მშობლიურ ენაზეც გამოითქვა სურვილი, გამოთქვა თავისი ნააზრები. ამ აქტივობის მიზანი იყო წინარე ცოდნაზე დაყრდნობით გონებრივი იერიშის გამართვა, ახალი ცოდნის კონსტრუირება და გამოყენება. კითხვა-პასუხის რეჟიმში ბავშვებს გაუჭირდათ ახალი სიტყვების სწორედ გამოყენება, ამიტომ შევეცადე შემეტანა ისეთი აქტივობები, რომელიც დაეხმარებოდათ და გაუადვილებდათ მოსწავლეებს ახალი მასალის დამახსოვრებაში. აქტივობა დავალებები. ანუ როგორც ვთქვი, ვცდილობდი შემეტანა ისეთი აქტივობები, რომლის საფეხურებრივ შედეგებთან და შედეგების მიღწევებში ინდიკატორებთან თავხვედრაში იყო.
გაკვეთილების ყველა გაკვეთილის ყოველ გაკვეთილზე ჩვენ ვასწრებთ, კითხულობთ ტექსტებს, უფრო მეტი ყურადღება მქონდა დათმობილი მოსმენის და ლექსიკურ მასალაზე, რადგან შემიჩნე, რომ ჩვენ მოსწავლეებს უჭირდათ მოსმენილიდან აზრის გამოტანა და ახალი ლექსიკის დამახსოვრება. დავალებაში მოცემული აქტივობები მოსწავლეებისთვის არ იქნებოდა რთული და თან განუვითარებდათ მოსმენის, სწორად გამოთქმის, კომუნიკაციის და შემოქმედებითობის უნარჩვევებს. კომპლექსურ სამუშაოში მოცემული ყველა დავალება, რომელიც იყო შესასრულებელი სახელმძღვანელოსა და სამუშაო რეალში, მოსწავლეებმა წარმატებით შეასრულეს. ვინაიდან მოსწავლეებს ყველა საგანში და ცხოვრებაში ჭირდება აქტიურად გამოყენება ონლაინ სივრცის, ამიტომ ჩემი მიზანი იყო გრძელვადიანი, როდესაც მოსწავლეებს დავავალე ონლაინ პლატფორმაზე დავალების შესრულება. ლექსიკური მარაგის გამდიდრების და ტექნოლოგიებთან დამოუკიდებლად მუშაობის გამოცდილების მიღების მიზნით პლატფორმაზე BookCreator შექმნი ონლაინ რესურსი „ცოცხალი წიგნი“, დავურიგე მოსწავლეებს ბარათები, მოსწავლეებს სახში უნდა გაეხსნათ ლინკი, მოესმინათ, წაეკითხათ და ამოეწერათ ხილის, ბოსტნეულის, თვეების, ზეცართავის სახელის და სიტყვებიც, რომელიც აღნიშნავენ მოქმედებას. უმეტესობა მოსწავლეების დავალება დამაკმაყოფილებლად შეასრულეს, თუმცა აღმოჩნდა ხარვეზი, რომ ზოგ მოსწავლეს არ ჰქონდა ინტერნეტთან კავშირის წოდომა, ამიტომ ეს დავალება შევასრულებინე, ვინც ვერ მოიტანა დავალება ისევ კლასში, ხოლო ვინც შეასრულა დავალება და აიხმარენ თავის მეგობრებს ან ხელახლა შეასწორეს, აქვე ისევ შევასწორებ და რომელი სიტყვებიც უცხო იყო მოსწავლეებისთვის, გავარჩიეთ და ჩავიწერეთ ლექსიკონში. აქტივობა ლექსიკის სწორედ გამოყენება. ლექსიკური გრამატიკული მარაგის გამდიდრების და სწორედ გამოყენების მიზნით კლასში გაკვეთეზე კიდე ერთხელ ავუხსენი, რომელი სიტყვა პასუხები მკითხვაზე როგორ. რადგან შევნიშნე დავალებიდან ხომ დამოეწერა ზეცართავის სახელები, შევნიშნე, რომ ჩვენ მოსწავლეებს ერეოდა ზეცართავის სახელი და სიტყვები, რომელიც აღნიშნავენ მოქმედებას, ანუ ზმნები. ამიტომ კიდე ერთხელ ავუხსენი გაკვეთეზე, რომ ზეცართავის სახელი რომელ კითხვებზე პასუხებს და რა დაბლობები აქვს სქესის და რიცხვის მიხედვით, ასევე გავიხსენეთ ზმნის უღლება. იმ მიზნით, თუ როგორ გაიგეს ჩემმა მოსწავლეებმა, კლასი გავყავი ორ ჯგუფად, ჯგუფები გავანაწილი შემთხვევითობის პრინციპით, რადგან მოსწავლეებს ამ აქტივობით უვითარდებათ ურთიერთთანამშრომლობის და გუნდური მუშაობის უნარი. დავურიგე ფურცლები, სადაც ეწერა წინადადებები და იყოს ცხრილი. მოსწავლეებს უნდა ამოეწერათ ზეცართავის სახელები, ანუ სიტყვები, რომელიც პასუხობენ კითხვას როგორი, სქესის მიხედვით კაკუე, კაკაია, კაკუე, კაკიე და სიტყვები, რომელიც აღნიშნავდნენ მოქმედებას. ასევე თხოვე ამოეწერათ თვეები. ჯგუფის ლიდერებს, რომლებიც თვითონ ბავშვებმა დაასახელეს, ვთხოვე გუნდის წევრებს დახმარებოდა ფუნქციების არჩევაში, ვის რა უკეთ შეეძლო გაეკეთებინა ჯგუფში. ეს აქტივობა ითვალისწინებდა მოსწავლეებში დიფერენცირებულ მიდგომას. რა თქმა უნდა, ყველა ჯგუფმა თავისი დავალება წარმატებით შეასრულა და გააკეთა პრეზენტაცია. გაკვეთილის გამრავალფეროვნების მიზნით მოსწავლეებს შევთავაზობდიან სამი გაკვეთილი, ანუ სულ დამჭირდა კომპლექსურზე 8 საგაკვეთილო საათი, ანუ ვთავაზობდი სახალისო ცხრილებს, რომელში თვითონაც ჩაეწერათ რა იცოდნენ, რა ისწავლეს, რა უნდოდათ გაიგოთ, რა შეიძლებოდა რომ შეგვეცვალა გაკვეთილების მიმდინარეობაში, რა უჭირდათ, ანუ რა იყო პლუსი, მინუსი, ან რა იყო მათთვის საინტერესო ამა თუ იმ გაკვეთილზე. ცხრილების შემაიცხრილების მან წარმოდგენილი, ცხრილების შემოწმების შემდეგ გამოვლინდა, თუ სად უფრო მეტი ცოდნა სჭირდებოდა ჩემ მოსწავლეებს, ან რა უფრო მეტი უჭირდა რა მოსწავლეებს.
ისე ვისე გავიმეორებ, რომ ჩემ მოსწავლეებს გაუჭირდათ ლექსიკის დამახსოვრება და სიტყვების ჩასმა ფორმაში, რომელიც პასუხობს კითხვაზე როდის, კაგდა. Amis მიხედვით შევადგინე შესაბამისი დავალება, რომელიც მოიცავდა ქართული და რუსული სიტყვების შესაბამისობის მოძებნას. Აქტივობის მიზანი იყო რუსული სიტყვების დაკავშირება ქართულ ენასთან. Ну, გამოიკვეთა რამოდიდმე უნიშნელო შეცდომა, თუმცა ყველა ჯგუფის მოსწავლემ, ჯგუფმა და წვიმა შეასრულა წარმატებით დავალება. Აქტივობა გამოთქმა. Ფიქრობ, რადგან უფრო მეტი ყურადღება მეხუთე კლასში მქონდა მიმართული წერა კითხვაზე, აი ეს გამოთქვა გამორჩა ალბათ, მე ასე ფიქრობ, იმიტომ რომ ჩემ მოსწავლეებს დიდი პრობლემა გამოთქმასთან და ინტონაციასთან. Ამიტომ გრამატიკულად სწორი ფორმით გამოთქმის მიზნით მოსწავლეებს დავურიგე წელიწადის დროებთან და თვეებთან დაკავშირებული ანდაზები, რათა დავხმარებოდი სიტყვების სწორად გამოთქმაში, რათა გამოიყენებდა დავალების საბოლოო პროდუქტში, პრეზენტაციაში. Ანუ მოსწავლეებს დაურიგე ანდაზები, ანდაზები იყო თვეების და სეზონებთან, მივეცი დრო, უნდა მომზადებულიყვნენ, რომ სწორედ წაეკითხათ, სტორი გამოთქმით და არეული ფორმით დავრიგე, ანუ იანვარი როცა კითხულობდა, თებერვალს უნდა მოესმინა ის ანდაზა, რომელიც იყო თებერვალზე, იმას უნდა მოესმინა და გაეგრძელებინა, ანუ ამ დროს თან თვეების თან მიმდევრობასაც სწავლობდით. Ну, რა თქმა უნდა, გაკვეთილის ბოლოს შევაჯამე, თავი ვასწორებდი, სადაც გქონდეთ ფონეტიკური და არასწორი გამოთქმა. Და ვცდილ ფიქრობ, რომ ხშირად გავაკეთებ ასეთ დავალებებს, აქტივობებს, რადგან ჩემ მოსწავლეებს დავეხმარო გამოთქმის პრობლემების მოგვარებაში. Აქტივობა სინქვეინი. Კრიტიკულ და შემოქმედებით უნარის განვითარების მიზნით მოსწავლეები ვამუშავენ ისევ ჯგუფურად, რათა უზრუნო ყველა მოსწავლის მაქსიმალურად ჩართულობა სასწავლო პროცესში, ავარჩევინე მათთვის სასურველი სეზონი და სინქვენის მეთოდის გამოყენებით ფრთხობი შეესრულებინათ სამუშაო. Ძალიან მოსწონთ მოსწავლეებს ფერად ფურცლებზე მუშაობა. Ამ სტრატეგიის შედეგად მოსწავლეებს შეუძლიათ საკუთარი ნააზრების ფურცელზე თავისუფლად გადატანა და შესწავლილი თემის სწრაფად შეფასება. მოსწავლეებმა ხალისით და ინტერესით იმუშავეს ამ დავალებაზე და ყველა ჯგუფმა გააკეთა თავისი პრეზენტაცია. Აქტივობა მზადება პრეზენტაციისთვის. პრეზენტაცია რო სრულფასოვანი და დახვეწილი გამოსულიყო, მოსწავლეებს დავურიგეთ ცარიელი ფურცლები, სადაც ეწერა სეზონი, აი პირველ სურათზე ჩანს, ასევე დავურიგე ფურცლები, ლექსიკური და თემატური მასალით და ნახატები. Ჩემ აქ მოსწავლეები ვამუშავენ წვილში და ჩემი მიზანი იყო, რომ თითოეულ წვილებმა თითოეულ სეზონისთვის უნდა მოეგროვებინა შესაბამისი მასალა და გაეკეთებინა პრეზენტაცია. Ну, ძალიან ხალისით იმუშავეს, ანუ თან გაეფერადებინათ, აქ ნახატებიც იყო, უნდა გაეფერადებინათ და გაეკეთებინათ პრეზენტაცია. Აქტივობა ემსახურებოდა ცოდნის კონსტრუირებასა და ურთიერთ დაკავშირებას. ასე რომ პრეზენტაციის კრიტერიუმის გათვალისწინებით სტორი გამოთქმებით ლაპარაკს, როგორც თქვი უკვე ჩემ მოსწავლეებს ეს უჭით სტორით ლაპარაკით და მოსწავლეებმა დავალებას თავი კარგად გაართვეს, ნუ თუმცა იყო ეს პრეზენტაციის ხარვი გაუბედაობა, აუდიტორიის ფრობა და ჟესტიკულაცია, რომ თუმცა ცხენია და ყოველთვის უყურებდნენ ამ თავის ნაშრომს, ამ აუდიტორიის ფრობა უჭირთ. Პრეზენტაცია მთელი კლასი აქტიურად იყო ჩართული საგაკვეთილო პროცესში. ვიტყვი, რომ მე მასში პირობაში მქონდა, რომ პოვერპოინტში უნდა გაეკეთებინა ჩემ მოსწავლეებს პრეზენტაცია, მაგრამ უკვე როცა მივეცი საშუალება ბავშვებს სახში ემუშავათ, თუმცა ისტის მასწავლებელთანაც მქონდა კავშირი, რომ ეს პოვერპოინტის პროგრამა უკვე ჰქონდათ მოსწავლეებს გავლილი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ზოგი მოსწავლეს, თუმცა კლასში შეეძლოთ გაეკეთებინა იმ ისტის გაკვეთილზეც, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ზოგ მოსწავლეებს სახში არ ჰქონდა ინტერნეტის და ტექნოლოგიების ფლობა და არც სკოლაში არ უნდოდათ მუშაობა. Ну, ყველა თავისებურია და ალბათ უნდოდათ დამოუკიდებლად მუშაობა. Ამიტომ ცოტა უკვე მოგვიანებით, როგორც თქვენ თქვით, რომ არჩევის საშუალება
შეგვიძლია მივცეთ. Ცოტა გვიან, როცა მივხვდი, რომ ჩემ მოსწავლეებს ყველა ვერ მუშაობდა PowerPoint-ში, მივეცი არჩევი საშუალებები და საშუალება და უთხარ, რომ შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი პრეზენტაცია პოსტერზე, თავარია მოეტანათ ჩემამდე პროდუქტი და შეექმნათ პროდუქტი. Ამიტომ ყველა მოსწავლემ თავისი შესაძლებლობების მიხედვით შეასრულა კომპლექსური დავალება და გააკეთა პრეზენტაცია. Ყველა მოსწავლეს შესრულებული სამუშაოს შესახებ მივეცი გამჭვირვალე სიტყვები უკავშირდა რეკომენდაციები. Აი აქ არის ორი მოსწავლის მას წარმოგიდგენთ. Იმ დღეს რატომღაც ტექნიკური ხარვიზი ქონდა და სკოლაში არ ქონდა შუქი, ამიტომ ბავშვებმა გამოიყენეს საკუთარი ლეპტოპები. Და გავუკეთე ყველა მოსწავლეს წარმოგიდგენთ ამ ორ მოსწავლეს შეფასებას. Მოსწავლეს გაგებული აქვს დავალების არსი, მას გაკეთებული აქვს თემაში დაგეგმილი აქტივობების პროდუქტით, თუმცა არის ისეთი საკითხები, რომელიც მოითხოვს უფრო გამართულად პრეზენტაციის წარმოჩენას. Ძალიან კარგი იქნებოდა დამაჯერებელი არგუმენტის მოყვანა საპრეზენტაციო თემის შესახებ. Კომენტარი: დავალების პირობას თავი კარგად გაართვი, დაცული გაქვს კომპლექსურ სამუშაოში დაგეგმილი აქტივობები თანმიმდევრობით, აქტიური მონაწილეობა გაქვს მიღებული საბოლოო პროდუქტის შექმნაში. უკეთესი იქნებოდა მომავალში გაითვალისწინო პრეზენტაციის კრიტერიუმები. Გირჩევ უფრო მეტი ივარჯიშო სიტყვების სწორედ გამოთქმაში, გაითვალისწინო პრეზენტაციის გაკეთებისას შინაარსობრივი თანმიმდევრობა, ჟესტიკულაციის ენა და აუდიტორიის კლოპა. Და მეორე მოსწავლე, მოსწავლის გაგებული აქვს კომპლექსური დავალების პირობა, მას თითქმის ყველა დაგეგმილ აქტივობაში აქვს მიღებული მონაწილეობა, მოსწავლე მაქსიმალურად ცდილობდა შეექმნა პროდუქტი ხარისხიანად, შეესწავლა და დაეკავშირებინა ერთმანეთთან წელიწადის დროებთან დაკავშირებული მოვლენები და პროცესები. Თუმცა არის ისეთი საკითხიც, რომელიც მოითხოვს ტექნოლოგიების კარგად ცოდნას და გამოყენებას. Კომენტარი: შენ დავალების პირობას კარგად გაართვი თავი, დაცული გაქვს მიზანში დასახული საკითხები, თემასთან დაკავშირებით გაქვს შესრულებული აქტივობები, რომელიც ხელს უწყობს ცოდნის გაღმავებას, ლექსიკურ გრამატიკულ ენის გამდიდრებას. Კარგი იქნებოდა მომავალში მეტი სიამაყე გამოიჩინო PowerPoint-ში მუშაობისას. Და პრეზენტაციის წარდგენის შემდეგ ჩემი შთაბეჭდილებები მოსწავლეებმა გაუზიარეს ერთმანეთს თავისი შთაბეჭდილებები კომპლექსური დავალების მუშაობის შესახებ და იცოდნენ, რა გაიგო ახალი, რას შეცვლიდნენ, რას გააკეთებდნენ სხვანაირად, ხო რა სტრატეგიებს გამოიყენებდნენ მუშაობის პროცესში, რა გაადვილდათ, რა გაუჭირდათ. Ფიქრობ, ასეთი ფორმით შესრულებული დავალება შეადგენს გამვლილი წლის შემაჯამებელ სამუშაოებს და აღმოჩნდა, რომ მიუხედავად სირთულეების კომპლექსური დავალების შესრულებით მოსწავლეებმა მიიღეს უფრო მეტი ცოდნა და გამოცდილება, რაც პასუხობს ახალი ეროვნული სასწავლო გეგმის.
გეგმის მიზნებს და შედეგებს. Კომპლექსური დავალების შეჯამება თვლი რომ მიზანი მიღწეულია, ხოლო ნაწილობრივ შეუსრულებელი შედეგი გამოიწვია არსებულმა ტექნოლოგიურმა ხარდაზებმა, ასევე რამოდენიმე მოსწავლის დაბალმა მოტივაციამ. Თუმცა მოსწავლეები აქტიურად იყვნენ ჩართული საგაკვეთილო პროცესში და თავიანთი შესაძლებლობების მიხედვით შეასრულეს კომპლექსური დავალება. Ვთვლი, რომ კომპლექსური დავალება იყო პროდუქტიული, რაც მომავალში აუმაღლეს მოტივაციას მოსწავლეებს სხვა კომპლექსურ დავალებებზე სამუშაოდ. Ანუ შედეგი მიღწეულია, რადგან შეიძლება ყველა PowerPoint-ში ვერ შეასრულო, მაგრამ ყველა მოიტანა პროდუქტი. დიდი მადლობა.